მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მე და თქვენ ვაკეთებთ ნინი კინგის ბურგერებს. ესე იგი გუშინ ვიყიდ ყველაფერი, ანუ ფარში შერეული, მოვზილეთ სამი საღამოს, ვიყიდე კიტრი, პომიდორი, მოკლედ ყველაფერი კეჩუპი, მაიონეზი, ყველაფერი იმისთვის, რომ სახლში გავაკეთოთ ბურგერები. ასე რომ მოდით ერთად გავაკეთოთ ბურგერები. პირველ რიგში უნდა ჩავსოთ დუხოვკა და მე აბსოლუტურად ჩვეულებრივი პურის ცომისგან ვეცდები გამოვაცხო ბულკები, იმიტომ რომ ეს ტკბილი და რაღაცნაირი ბულკები ძირითადად არ მიყვარს და მაინტერესებს რამდენად გამოვა ჩვეულებრივი პურის ბულკისგან, პურის ცომისგან ჰამბურგერის ბულკები, რამდენად მოუხდება და რამდენად გემრიელი იქნება. ანუ ეს არის ერთგვარი ექსპერიმენტი, რომელსაც მე და თქვენ ექსპერიმენტიც, რომელსაც მე და თქვენ ერთად ჩავატარებთ, ხო და მოდით დავიწყოთ. როგორც გითხარით, ვიწყებთ ბულკებით. ამიტომ უნდა მოვიტანოთ ცომი, დავყო გუნდებად. ნახეთ, როგორი აფუმფულებულია. Atusi. Atusi, atusi. Mai cha nahe. Momies mare, midi. Nahe drogoi tsotskhalia tsomi. Чемботы сама кай. Азеги დღევანდელი ხალხის პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანს არ უნდა ჩართულობა. ანუ რომ ფოტოებიან და წერენ, რომ გაჭერი ვიდეო, რატომ არ ჭრი ვიდეოს, რატომ არ აჩქარებ ვიდეოს, ასე არიან მიჩვეული შემოკლებულ გაუსაქმურებულ ვერსიებს და რაღაცაში ყოფ და არ უნდათ. არა და ეს არის ყველაზე მედიტატიური მდგომარეობა, ასე ვთქვათ, როცა ხარ რაღაცაში. ამიტომ ვფიქრობ, ჩემი ვიდეოები ძალიან კარგია ამისთვის, რომ მივეჩვიოთ, ვიყოთ აქ და ახლა რაღაცაში. Да, а да гомастос ещё тирагаца. Идиотократия широа. На нахи гакт идиотократия. Айас. А хотя мне булочка камомила. Это вот ყველა шанс. Дия ყველა шанс. Эхла. Давицот, моди, капртелеба. მინდა რომ ბულკივით იყოს, ამიტომ ესე. შევეცდები ასეთი ფორმა მიეცემ, მეცემ. ოღონდ არ მინდა რომ ძალიან მსუქანი იყოს და დაბალია მსუქანი, ამიტომ ნახეთ. ესე. Thank you.
ეს ახლა დაახლოებით რაც არის 2 ამდენი თამოფუნფულდება, ხო ხდებით? ამბობენ მაღაზიებში რაღაცა ის უნდა დაწესდესო განრიგი თუ რა ვიცი რა, ანუ ძალიან ბევრი ხალხი როა და რიგი როა რომ ასე არ იყოს. ეტყობა, ნუ რა თქმა უნდა ეს ძალიან ცუდია, როცა დიდი რიგი მუშაობაც არავის აღარ უნდაო, ეგეც არაა გასაოცარი. ამდენი ხალხი რომ შემოდის ყოველდღე და ხელფასი რომ 300 ლარი გაქვს და 400 ვის უღირს მუშაობა, ხომ აქ ფასად ახლა ამ სიტუაციაში? Вот эти рогорамо пумпулдебиан, эсэни. Да. Э, тата. Рогори бургерები გამოვა. Загинда лучи, да. Вишхედავ გარეთ. Ну, შემოდი. Фасти. Луси, метки. არ მინდა რომ ძალიან სქელი იყოს. ნახოთ როგორები გამოვა. ერთიც დაეტევა იმაზე და ვсё. აი ასე ვაძლევ ფორმას. ერთი ასე ვაძლევ ფორმას. არა, ეს ორი ყავა იქთა. ხო, აი ასე. Ага, так,
ასეთი, ექვსი ცალი არის. და ახლა ამას შევდებ ხუმრში. ნახოთ რა გამოვა. შუალოც ცეცხლზე, არა ძალიან მაღალზე. დანარჩენებს მივცემ ფორმას, რომ იყოს მზად, ისინი რომ გამოვა, ისინი შევიდეს. და ასე, გაჩვენებთ მე როგორი იქნება. ნახეთ როგორ ამოფუმფულდნენ და როგორები არიან ჩენი ბულეჩკები. ძალიან მომწონს და მიხარია. ნახეთ, ასე გამომსადე ბულეჩკებისთვის. და ახლა თავზე რამეს დავაფარებ, იმისთვის რომ არ გახმის ზემოდან. სანამ სანამ გამოცხება შემდეგები. ახლა გაჩვენებთ დუხოვკაში როგორ არის და აშრება ეს წინა პარტია. შეხედეთ. Просто შეხედეთ რა საყვარლებია. ნამ. სანამ ცხვება ბულეჩკები, მოდით მოვამზადოთ კატლეტისთვის მასალა. ამწუთას ვერა. ესე იგი, აქ რა გვაქვს? ფარში შერეული. ეს არის ხახვი, კარტოფილი და ერთი ცალი კვერცხი. მოდი ჯერ აი ასე ჩოლებრა დამოურიოთ. მე არ მიყვარს მწარე გემო. ამიტომ წიწაკას არ უმატებ. თქვენ გიყვართ, შეგვიძლია დავუმატოთ ეს კარტოფილი, გავხეხე ჩვეულებრივ მსხვილ სახეხზე და მერე გავწურე. რაღაცნაირად ძალიან მშრალია ეს ფარში. ბაზარში ვიყიდა, სადაც დაყინული არ არის ხოლმე, მაგრამ სავარაუდოდ ახლა დაყინული იყო. სიტუაციიდან გამომდინარე, ალბათ არ იყიდება კარგად, არ ვიცი. აი ასე. და ახლა წავიდა ხელით. ხელით მუშაობა, იმით რომ კარგად გამოჩნდეს ეს ყოველთვის ერთმანეთს. ურს აღარ ვურევ, იმიტომ რომ კარტოფილი შეურია. თავიდან ფიქრობდი, ჯერ არაფერი არ შეურია მეთქი, საერთოდ კატლეტებს, როცა ბურგერისთვის ვაკეთებ ხოლმე, არ ვურევ ხოლმე არაფერს. მაგრამ რატომღაც მომინდა, რომ აი ეს ვარიანტი გამეკეთებინა დღეს. და ჩვეულებრივ კატლეტებს გარნიშთან რომელიც უნდა ვჭამოთ, იმას ყოველთვის ვურევ ხოლმე პურს. ხელით აუცილებელია იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გახდეს ერთგვაროვანი. აი ასე. და ეს ამბავი მელოდება თავის დროს უკვე. აი ასე. აი ასე. პური თითქმის უკვე ყველა გამოცხა. ახლა მიხედავთ ბოსტნეულს. ისიც კარტოფილს და დავჭერ და დავთავოთ ბოსტნეული. ახლა ის უნდა მომეტანო. და მეტყობა რომ არ მიყვარს ხახი, ხო? რომ მომავიწყდა.
Zapolcu Arturi Homme Kidos. Mara. Ekla. Zapoli Arais. Let's keep it up. Thank you.
ვინ ხარ და ასე ჩემსავით. თავი ჭამთ და თანაკეთებ. Надо мне дорогой. Ja, ich habe einen Kopf. Ich habe einen Sonnenkombot. Das ist nicht wahr. Salat ist Putzlis Alternative. Oh, wie ist das eigentlich, was da protestet? Was da ganz hinget? Როგორ უხდება შაურმას, ბურგერს და აი ასე ცეკნოს კომბოსტო. Qué mono vacía. Ხალხთჭრი, იმიტომ რომ არ მიყვარს ხალხდაჭრილი ხალხი. და ასე ხელში თუ მიჭირავს, უფრო კარგად ვჭრი, ვიდრე მაგალითად რომ დავდო.
ვიღებ პარტეფილს და დავიწყებ კოტლეტების შეწვას. ახლა დავიწყოთ კოტლეტების შეწვა. ჯერ წადამ დამავიწყდა კეჩუპი დამემატებინა, ნაგერ მაქვს კეჩუპი. ასე ამოვიღებ კარგად, რომ ყველგან გადანაწევდეს. და ეხლა დადგა მომენტი ისინი ხელებს ვისვენებთ, ვიღებ ფუნდას, გამბრკვალებთ, და ეს უნდა გავაბრწყინოთ ძალიან, იმიტომ რომ შეწვის პროცესში კატლეტი ვიწროვდება. დაჟე შეგვიძლია რამე დავდოთ და ისე გავაბრწყინოთ. აი მაგალითად თეფშს. მოგონი ბევრი ავიღე. ნახეთ სამხელა კატლეტია. და ეხლა ნახეთ ეს როგორ შევიწროვდება. просто нахетом. Хайс катоквак тапас. Бачуне пехвале. Эхове бачуне. აი ეს ცეცხლი უნდა იყოს საშუალო და შეიძლება კიდევ ერთი რამე მიხედოთ. აი იქება ეს დახოვებით 2 წუთი უნდა ამის შეწვას როგორ ვიცი. ხედავთ როგორ ვიწროვდება? ხედავთ? ფალსა და ხელს შუა. ანუ ძალიან არ უნდა გამოახმოს იმისთვის, რომ არ იყოს ძალიან გამხმარი. მგონი ჯერ არ არის. ძალიან ვერ ვიცით. რაც როგორი წვენია, წვენიანია. Это всегда мой фатос.
ბულაჩკები არ გაჩვენეთ, ხო? ბულაჩკებს განახავთ ფეხზე. აი, ბულაჩკები. სახში გამომწვარი. Matata na opção de abrir o passar. Cadê o radar? Cadê o radar? აი ასეთი ბულაჩკები გამოვიდა, ნახეთ. ახლა ამებს ვჭრი იმისთვის, რომ გავაკეთოთ ბურგერები. ნახეთ როგორ. Minda gitrat, rom sakmaot mzime shroma. Kargi burgerebi sakhshi momzadeba. Rotsa qolapers sheni chaketeb. Მეგობრებო, რომ ჩვენ ავაწყოთ ბურგერები. Და ეს აი ასე შხერს ეს ამბავი. აი აქვს კოტლეტები, ნახეთ. ნახეთ როგორია. ასე. ой, тата сони мовит. Асе. Мере. Ай. Ак. Мачано чупес. Раунда ачамо. Упроста рац да букаро ис. Прес унда. А. Сажмлесвис артирес. Асе. Месе. კომიტორი დაトゥში ცოტა კიდევ მაიონეზი ცოტა ეს ნახეთ ცოტა მაიონეზი ცოტა კეჩუპი
და შეხედეთ პროსტა. Voilà. Бургеры მზადავის. Салში მომზადებული. Ай. Мастик გამოვიდა. ჩვენი бургерები. Нини бургерები. Угу. Ай. ერთი ცალი დაგვიواردა. ანუ არის 13 ცალი. სამაგიეროც ხოლმე მას შეჭამეს. აი ასე. გააკეთეთ, მიირთვით, გემრიელად. ფანტასტიკურად გამოიყურება. ახლა ნახოთ როგორია.